მოვლენების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები. Radio Georgian Times-ის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხაზ გულაშვილთან ერთად. მოგესალმებით, ყველა მაყურებელთა რადიო მსმენელებო. რეალური შეფასება. Realuri politica, ეს Georgian Times, ამ მალხაზ გულაშვილი ვარ და ჩვენ დღეს დიმიტრი ლორთქიპანიძესთან ერთად ვისაუბრეთ ბევრ პრობლემებზე, რომლებიც საშინაო და საგარეო პოლიტიკაში დაგროვდა. ძალადობა იყო თუ ეროვნული ინტერესების დაცვა ლისის ბაზაზე. საქართველოს პრეზიდენტი და აღმასრულებელი ხელისუფლების წინააღმდეგ უკვე მერამდენჯერ გამოდის და საქართველოს პრეზიდენტი თითქოს და მუდმივად ატარებს იმ პოლიტიკას, რომელიც ქართველი ხალხის ინტერესში არ ჯდება. რამდენად წადგება საქართველოს კონსერვატიული ძალების აქცია თბილისში ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესში? ყველაფერ ამაზე, როგორც გითხარით, დიმიტრი ლორთქიპანიძესთან ერთად ვისაუბრებთ. შაბათის აქციით დავიწყოთ, დიმიტრი. არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოყვა, როგორც მოსალოდნელი იყო, როგორც ქართული პოლიტიკური ძალებისაგან, ასევე უცხოეთის პოლიტიკური ძალებისაგან. თუმცა ერთი რაღაცა ფაქტია, რომ დაუყოვნებლივ უნდა იქნას კანონი მიღებული პროპაგანდის, LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ. თუ ეს კანონი არ იქნა მიღებული, შეიძლება ისეთი უმართავი პროცესებიში გადავიდეს ეს ყველაფერი, რომ ჩვენ ვეღარ შევძლებთ ამ პროცესის მართვას და ვერც ხელისუფლება ვერ შეძლებს ამ პროცესის მართვას. ამიტომ ჩემი აზრით ძალიან უპრიანი იქნება, დაუყოვნებლივ იქნეს სამი კანონი მიღებული. პირველი, LGBT პროპაგანდის აკრძალვის შესახებ, როგორც ქუჩაში, ისე საჯარო შეკრების ადგილებში, ასევე საინფორმაციო საშუალებები და ასევე სკოლებში, ბაღებში და ასე შემდეგ. მეორე კანონი უნდა იყოს ცილისწამებაზე, იმიტომ რომ ცილისწამება გახდა ფაქტიურად მოდური გახდა საქართველოში, და მესამე კანონი უნდა იყოს რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფის შესახებ და რელიგიური სიწმინდეების შეურაცხყოფის შესახებ. ჩემს აზრით, ეს სამი კანონი თუ არ იქნა მიღებული, საქართველოს ხელისუფლება ძალიან ცუდ შედეგს მოიმკის და ვეღარ უშველის მე ეს პოპულისტური გულზე ჯიღის რტყმევები. გამომდინარე იქიდან, რომ მავან ძალებს, კერძოდ კი ნაციონალურ მოძრაობას, საკმაოდ მიზანდასახულადაა გამიზნული, რომ რევოლუციური მუხტი შექმნას და ამ რევოლუციურ მუხტს ქმნის LGBTQ თემის საშუალებით, ის აპირებს, რომ ამ თემის პროვოცირებით ჩაშალოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი, რასაც მოყვება შემდეგ საზოგადოების ფართოფენების გამოსვლა. და როგორც 8 მარტს ნახეთ ჩვენ, ეს იყო ერთგვარი რეპეტიცია დიდი რევოლუციური ქარიშხლის წინ. ჩვენ ნახავთ ასევე შემდგომ ზუსტად იგივე სცენარს, ოღონდ უკვე განვითარებით უფრო ღრმად და უფრო ღრმად. აქედან გამომდინარე, რადგანაც საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა არის მართლმადიდებელი, და რადგანაც საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა არის ტრადიციული სექსუალური ორიენტაციის მიმდევარი და მხოლოდ რაღაცა 0.01%-ს აქვს ეს მიდრეკილება, მათ შეუძლიათ თავიანთი საქმიანობით ნებისმიერ ადგილას დაკავდნენ, ოღონდ ამის პროპაგანდა ჩემს აზრით სახელმწიფო უნდა აკრძალოს. ჩვენ თუ ეს დაუყოვნებლივ არ გავაკეთეთ, ჩვენ აღმოჩნდებით ისეთ მძიმე სიტუაციაში, რო ევროკავშირი კი არა შეიძლება საერთოდ სახელმწიფო და დავკარგოთ. ეს არის ჩემი ხედვა. მე სამწუხარო თბილისში არ ვიყავი ამ დროს, როდესაც ეს ღონისძიება ხდებოდა, და ჩემი დაკვირვებით ეს არის დაუყოვნებლივ მისაღები. ისმენ. მოგესალმებით ბატონ მალხაზ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მივესალმებით თქვენს ერთგულ მაყურებელსა და მსმენელს. ეხლა თქვენს მონოლოგს უსმენდი და მართალი გითხრათ, აი ესევე უნდა იქნეს ამოღებული და გადატანილი მთავრობის ხდომაზე, იმიტომ რომ ეს არის ალბათ ძალიან ობიექტური ხედვა, მათ შორის მედიის მხრიდან,
და ამ შემთხვევაში თქვენ აღმოჩნდით უკვე არა როგორც ნეიტრალური არბიტრი, როგორც მედია წარმომადგენელი, არამედ ამ ქვეყნის ის მოქალაქე, რომელსაც ნაფიქრი აქვს ამ საკითხებთან დაკავშირებით და წყობრი ლოგიკური ჯაჭვით არის ჩამოყალიბებული ის თანმიმდევრობა, თუ რამაც უნდა მოახდინოს რეალური დეესკალაცია ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებისა, რომელსაც გააჩნია თავისი გამიზნული შედეგები და მოახდინოს რეალური დეპოლარიზაცია, იმიტომ რომ ხა დეპოლარიზაცია მაინც და მაინც კლასთა შორის დაპირისპირების ჩაქრობას და რაღაცა ასე თქვა მოვლენათა დეესკალაციას კი არ გულისხმობს მხოლოდ, არამედ პირველ რიგში სამოქალაქო მშვიდობას. ჩვენ საქართველოში 3 მილიონ ნახევრიან ქვეყანაში არავითარი ფუფუნება არ გვაქვს იმისა, რომ ექსპერიმენტებს ვდგავდეთ აქ სოციალური ნიშნით დაპირისპირების კუთხით, რომელსაც გააჩნია თავისი შორსმიმავალი გეოპოლიტიკური მიზნები და გლობალიზმის ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი, სამოქმედო ინსტრუმენტი გახლავთ, რა თქმა უნდა გენდერიზმთან დაკავშირებული ის კონკრეტული ასე ვთქვათ მოქმედებები, რომელსაც ამ ქვეყანაში დიდი ხანია უკვე ექსპერიმენტის დონეზე, სახიფათო სოციალური ექსპერიმენტის დონეზე ახორციელებენ და ანტიდისკრიმინაციის კანონის მიღება და მასზე ვალდებულება გაგახსენებს შტეფან ფულეს ისტორიულ ვიზიტს საქართველოში, როდესაც მან იმდენიც კი მოახერხა, რომ საქართველოს საპატრიარქოშიც კი მოითხოვა შეხვედრა იმისთვის, რომ დაერწმუნებინა საზოგადოება თითქოს ანტიდისკრიმინაციული კანონი არ იყო რაღაცა პოლიტიკური მართვის ინსტრუმენტი, არამედ ეს იყო დემოკრატიზმის გამოვლინების დასავლური მოდელი, რომელშიც საქართველოს როგორც დასავლურ დემოკრატიაში ინტეგრაციის მსურველ ქვეყანას აძლევდა შესაძლებლობას და უბრკოლებლად გამხდარიყო ამ ოჯახის წევრი, არა? და მაშინ ახლა 2014 წელს აი ამ პოლიტიკური ამოცანისა და შემდგომი გეოპოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე თანხმედრილი მოქმედება დასავლეთსა და საქართველოს ხელისუფლებას შორის დასრულდა იმითი, რომ ჩვენ მივიღეთ ანტიდისკრიმინაციული კანონი. მე მაშინ გახდით მოწინააღმდეგეთა რიგში, როგორც დღევანდელ დღეს ჩემს კოლეგებთან ერთად, რამოდენიმე ყოფილ დეპუტატთან ერთად მონაწილეობასაც ვღებულობდი დებატებში ქუთაისის პარლამენტში და ჩვენს სამღვდელოებასთან ერთად მინდა მისი უწმინდესობის წინ თქმით დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ეპისკოპოს და სამღვდელო პირს, რომელიც ჩართული იყო მაშინ ანტიდისკრიმინაციული კანონის კრიტიკაში, ჯანსაღკრიტიკაში, მაგრამ მაშინ ჩვენი ხმა ხმად მღაღადებლისა უდაბნოსა შინა, დიახ, არ გამოვიდა არაფერი. თუმცა მის მონაწილეობაც მახსოვს პარლამენტის ხდომაში, კომისიის ხდომაში, თუმცა სამწუხაროდ მაშინ ყრუ იყო ხელისუფლება და თუმცა ეხლა ყრუ არის, იმიტომ რომ მე სანამ ეს კანონი არ იქნება მიღებული, ჩემს აზრით ძალიან ძიმე შედეგებამდე მივა ეს ყველაფერი. დიახ, და თქვენს მიერ ძალიან მწყობრად ჩამოყალიბებული პოზიცია, დავიწყოთ პირველით, ხომ, ანტიდისკრიმინაციულ კანონთან დაკავშირებით. ნუ თქვენ ბრძანეთ პირდაპირ, რომ ესე იგი ეს კანონი და მასთან დაკავშირებული სხვა ახალი საკანონმდებლო ინიციატივები უნდა უზრუნველყოფდეს, რომ შემდგომში პროპაგანდა აიგრძელოს, ხო? სწორედ პროპაგანდის მიზნით. და პროპაგანდა რა არის? პროპაგანდა ის არ არის მაინც და მაინც, რომ ვიღაცა გამოვიდეს თავისი სიტყვით ან რაღაცა რეკლამა გაუკეთოს. ნებისმიერი ქმედება, ნებისმიერი მოქმედება, ნებისმიერი სიმბოლიკის გამოტანაც კი არის პროპაგანდის იარაღი, ბუნებრივია. ამიტომ ეს ძალიან ფართო დეფინიცია არის, პროპაგანდა რა არის, ამაზონ და მართლაც კანონმდებლები დასხნენ. ისა უფრო ჯერ კიდე 2019 წლის 8 ივლისს გაგახსენებთ, მაშინ პარლამენტის წინ ძალიან დიდი მიტინგი იყო და ჩვენ მაშინ გავაჟღერეთ ეს მოთხოვნები და მოთხოვნების რიგში პირველ რიგში გეტყოდით, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონიდან იმ ორი ტერმინის სექსუალური ორიენტაცია და გენდერული იდენტობა ამოღებაც კი პირველ ეტაპზე უზრუნველყოფდა აი ამ მიზნებს. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ კანონის წინაშე ვართ ყველანი თანასწორნია რა, ოღონდ ეს ყველაფერი ჩადებული იყო კონკრეტული დეფინიციის ქვეშ. ეს იყო კანისფერი, რასა, ეს იყო სოციალური კუთვნილება, ეს იყო პოლიტიკური კუთვნილება და შემდგომში მას მიუმატეს სექსუალური ორიენტაცია და გენდერული იდენტობა. სექსუალური ორიენტაციის ნიშნით ანტიმადისკრიმინირებელი, ასე თქვა, ნომინაციაში შეყვანა აი ამ ფაქტორის რა, აი სიწვევს სწორედ ძალიან დიდ, ასე თქვა, ჯახს სოციუმში, ვინაიდან ეს არ არის, ასე თქვა, იგივე მოცემულობა, რომელიც როგორც ფაქტობრივი მოცემულობა არსებობს, რომ კანისფერის მიხედვით მართლა უნდა ვიყოთ თანასწორნი.
გორნი, რომ სოციალური კუთვნილება და პოლიტიკური შეხედულებები არ უნდა აბრკოლებდეს ჩვენ შორის თანასწორობის პრინციპის დარღვევას სახელმწიფოს მხრიდან, მაგრამ სექსუალური ორიენტაცია, რომელიც გახლავთ სრულიად მანიპულირებადი კონკრეტული მიზნების მისაღწევად, რა თქმა უნდა, არ შეიძლება თანასწორთა შორის, ასე ვთქვათ, უფლებებს შორის გათანაბრებული შესაძლებლობით სარგებლობდეს. მეორე საკითხი შეეხეთ თქვენ, აქვია ესეც ცილის მწამებლობა, რომლის შედეგებს ჩვენ ყოველდღიურად ვიმკით საზოგადოებაში და არაერთი სასამართლო პროცესი უშედეგოდ წარმართულა იმის გამო, რომ სისხლის სამართლის კოდექსიდან თავისუფლების ინსტიტუტმა 2006 წელს ამოიღო 133 მუხლი. ეს გახლავთ მუხლი, რომელთაც განსაზღვრული იყო დისპოზიცია, თუ რა შემთხვევაში ჩაითვლება ცილის წამება დანაშაულად, და ცილის წამება დანაშაულად ჩაითვლება, როდესაც მე თქვენ გაბრალებთ დანაშაულს, ანუ ისეთ ქმედებაში გამხელთ, რომელიც თავის მხრივ არის დანაშაულის თანამდები, და შესაბამისად თქვენ არ ახართ ვალდებული ამტკიცოთ თქვენი უდანაშაულობა, ბუნებრივია, მაგრამ თქვენ ჩემთან გიჩნდებათ პრეტენზია, რომ შენ თუ მე დანაშაულს მაბრალებ, ანუ ცრუდ დამასმინე, ასე ვთქვათ, არა, და ცრუდ დასმენა კიდე ცალკე მუხლია, მაგრამ ცილის წამება დანაშაულის დაბრალებით, ეს იყო ის ქმედითი მუხლი, რომლის გამოც იგივე ყვითელი პრესა ვერ ბედავდა ადამიანის წინააღმდეგ, შეეთხზა რაღაცა ისტორიები, ლეგენდები. არა, და ამ ლეგენდების შეუთხზავად პოლიტიკური მიზნები ვერ მიიღწეოდა სააკაშვილის დროს, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი მძლავრი ინსტრუმენტი, როდესაც მე შენ დაგაბრალებ, ტალახს მოგასხავ და შენ თავი ქვას გიხლია, თუ გინდა, რაც გინდა გაგიკეთებია, თავი ქვისთვის გიხლია და გიმართლებია თავი. გიგაბოკერიას შექმნილი კანონია და თავისუფლების ინსტიტუტის 100% გიგაბოკერიას და ლევან რამიშვილის მიერ შექმნილი კანონია, ეს იყო თავისუფლების ინსტიტუტის კანონი, რომელმაც პრესისა და მედიის სიტყვის სადა გამოხატვის თავისუფლების ვითომც და უზრუნველყოფის ფორმალური საბაბი, თვითონ მედია სჭირდებოდა ახლა ეს, და ეს პირდაპირ ირიბი აღიარებაა, ხო? კაი, პირდაპირ რომ თავი დავანებოთ, შემოიტანეს, აი ესე იგი, ეს საშინელი ნორმა, უბრალოდ ამოიღეს ეს ნორმა და შემოიტანეს და დაამკვიდრეს ახალი პრინციპი, რომ ენას ძვალი არ აქვს, მე შენ რასაც გინდა დაგაბრალებ, იმიტომ რომ პრესას უნდა კონდეს უფლება ნებისმიერ, ასე ვთქვათ, მოცულობით ინფორმაცია გააჟღეროს, იმ შემთხვევაშიც კი თუ ის არის ყურით მოთრეული. რა თქმა უნდა, ეს ეწინააღმდეგება დემოკრატიული საზოგადოების მიზნებს და ეს კანონიც უნდა იქნეს აუცილებლად შეცვლილი. მესამე თქვენ ბძანეთ? მესამე თქვი რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა და რელიგიური სიწმინდეების შეურაცხყოფა, რომელიც ფაქტიურად ტრენდად აქცია ლიბერალურმა საზოგადოებრივ ჩალებში. ესე იგი, სადაც ცილის წამების აკრძალვას ვითხოვთ, როცა დანაშაულის დაბრალებასთან გვაქვს საქმე, იქვე არის, რა თქმა უნდა, რელიგიურ გრძნობებთან დაკავშირებული საკითხი, რომელსაც აი ეს ნეოლიბერალები და ბოკერიას ფრთა თავის დროზე და ეხლაც იცავს პოზიციას, რომ თითქოს ეს არის სიტყვისა და გამოხატვის ხელშეუვალი უფლება, რომ არავის არ აქვს, ესე იგი, თუნდაც რომ ვინმე ეს აღიქواس რაღაცა შეურაცხყოფათ, რომ შეუზღუდოს ადამიანს ასეთი გამოხატვის უფლება. და ჩვენ ძალიან ბევრი მაგალითი ვნახეთ საქართველოში, მაგალითად ადიგენის რაიონის სოფელი ჭელა, იქ მეჩეთთან დაკავშირებული საკითხი, ქობულეთში აჭედილი რაღაც საკულტურო ნაგებობა და მასზე მიჭედილი ღორის თავი და ასე შემდეგ. ნახეთ, ვითომ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების უკან ამავე დროს გაიტესტა ესეთი მოქმედებები, თუ რა აღშფოთების ზღვრამდე მიიყვანდა საზოგადოება. რეალურად რელიგიაზე შეურაცხყოფა ყველაზე საფრაუმს გამოიწვევს ქვეყანაში. მე მეცაც გეტყვით, ჩემი სუბიექტური შეხედულება არავის არ ვახვევ თავზე, მაგრამ თუ კი სიცოცხლე არის ხელშეუვალი და უნდა იყოს ხელშეუვალი კონსტიტუციურად აღიარებული ნორმა, სიცოცხლე თან ძალიან ახლოს დგას სარწმუნოებრივი საკითხები. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მითუმეტეს 2000 სლოვან ქრისტიანულ კულტურაში, მითუმეტეს საქართველოს კონსტიტუციის იმ პრეამბულის გათვალისწინებით, სადაც ჩვენ ვაღიარებთ საქართველოს ეკლესიის როლსა და მნიშვნელობას ქვეყნის სახელმწიფოებრიობის აღშენებლობის საკითხში, შეუძლებელია რომ სარწმუნოება და სიცოცხლე გვერდიგვერდ არ იყოს დაყენებული, იმიტომ რომ სიცოცხლის საწყისი ჩვენი ისტორიის მაგალითები, ხო? 8 წმინდა მეფე ყავს და უამრავი წმინდანები ყავს და 100000 წმინდანი ყავს და 20000 წმინდანი ყავს და ერი ვართ, რომელმაც ქრისტესათვის თავი გავწირეთ. დიახ. და ჩვენი მეფე ამბობდა, ეძიებდეთ სიკვდილს ქრისტესათვის. დიახ. ეს რას ნიშნავს? დიახ, ეს ზუსტად იმას ნიშნავს, რომ სიცოცხლისთვის ბრძოლის გვერდით სარწმუნოების დაცვის საკითხი ამ ქვეყნის მოცემულობაში, როდესაც
poligamia guacara, sarcmano ebrevida, sakartvelo, as otchi eronebisa da etnosis tsaromadgenlis kveqana, amavedro, chven arunda daguavitsqdes, chven ertaderti kveqana cheileba ese itkvas vart, sadats aratsodes artsert konfessias, artsert dominatsias pirdapiri, vtkvat devnis ragatsa shemkhvloba arkonia, kho, chven vamaqopt kidats imiti, rom 26 saugonovani, saugonovani tsmobisa da urtiertoba, urtiertobis precedenti guak igive ebraul temtan, svadasva, aset guat, sađeru samartlis iurdul pirat, čamukalibebul, religiur denominacijeptan, da konfesijeptan, e zalem nișno lovani, tor, sakartveloši mati, švidobieni, tanacxovrebis, upleba garantirebulia, guat, konstitucii, da tuki shen shemogak, ragatsa virusi, romlita tskhan ercheuratsqob, khan meore sheuratsqob, khan mesame sheuratsqob, da rats qvelaze mtavaria, mtavari, kho, razes dgas, chveni sakhamtsipo, es aris martmendebluri temi. 87-88% am ქვეყნის კვიდრი მოსახლეობისა არის ნათელღებული მართლმადიდებელი ქრისტიანი, რომელსაც გააჩნია თავისი ასე ვთქვათ კოდექსი, ასე ვთქვათ ქცევის, მოქმედების და მრწამსი, დიახ, ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, მრწამსი ეს არის მთავარი კონსტიტუციური ღერძი ჩვენი სარწმუნოებისა და მრწამსის შეურაცხყოფა ბუნებრივია იწვევს გარკვეულ ფიზიოლოგიური აფექტის მდგომარეობას, რომელშიც ადამიანმა შეიძლება განახორციელოს ისეთი ქმედებები, რითაც, რა თქმა უნდა, ინტერესი, საჯარო სამართლებრივი ინტერესი უნდა იქნეს დაცული. Ამ ლიბერალურ ძალებს, რომ შემდეგ ეს ხალხი მონათლოს როგორც მარგინალები, როგორც შავბნელები, როგორც შავრაზმელები და როგორც რუსეთის, ასე ვთქვათ, დაქირავებული პუტინის რაზმი, როგორც 100%-იანი და ჩვენ ამისი ყველაზე ესეთი გამოხატული ყველაზე მძიმე მაგალითიც გადავიტანეთ, როდესაც აგერ გიორგი მამალაძესთან დაკავშირებულ საკითხებს იქეთ, შემდგომში წავიდა წილის წამებლობის არტილერიული ასეთი რაღაცა შეტევა, ხო, და ამ შეტევაში ესე იგი მონაწილეობას ღებულობდნენ, სამწუხაროდ ღებულობდნენ სამდელოებაში არსებული ის პირები, რომლებსაც მე უწოდებ აი საბრძოლო მერკავა, რასაც ქვია, ხო, ეტლი, რომელიც შემულიყავთ გლობალურ გლობალისტებს, პოლიტიკური ძალები, არასამთავრობო ორგანიზაციები, მედია და სამწუხაროდ მეხუთე კოლონა წოდებული ზოგიერთი ის ჩანერგილი სასულიერო პირი, რომელიც საჭირო დროს, საჭირო მომენტში, საჭირო დოზითა და საჭირო მოცულობით ახორციელებს სილის მწამებლობას, თანაც ყველაზე დიდი ავტორიტეტის წინააღმდეგ, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის წინააღმდეგ განხორციელებული ესეთი სილის მწამებლური კამპანია, რომ ეხა ერთი ადამიანის ტვინში არ იყო მარტო დაგეგმილი და ამას ინსტიტუციური დატვირთვა ჰქონდა, რა თქმა უნდა, ამაში ორი აზრი არ არის. ამიტომ, როცა ჩვენ ხედავთ, რომ გლობალური დასავლეთი გამოდის აი საბრძოლო ეტლით, რომელშიც შემულიყავს კონკრეტული მიმართულების, ასე ვთქვათ, დაფინანსებული ინსტიტუტები, ბუნებრივია შენისღა დაგრჩენია, რაც შეიძლება სწრაფად, დროულად დაამუშაო და შეიმუშაო კანონი ხალხთან ურთიერთობაში. მართლაც უნდა შეიქმნას ისეთი, ვთქვათ, გარემო, რომელშიც მე, თქვენ, ნებისმიერ მითუმეტეს საქმეში ოდესმე ჩახედულს და გარკვეულ შემხებლობაში მყოფს ადამიანს შესაძლებლობა უნდა ჰქონდეს მივიდეს ამ საკომიტეტო მოსმენებზე და გამოხატოს თავისი შეხედულება. ეს კანონები არის ძალიან სწრაფად მისაღები და გეთანხმებით, რომ ეს უნდა იყოს ერთი პაკეტი საკანონმდებლო ინიციატივებისა. Როგორ ფიქრობ, დიმიტრი, თვითონ ხელისუფლებას უნდა აწყობდეს თუ არა ამ კანონის მიღება? Და სიმართლე გითხრა, ახლა ბევრი ხელისუფლების წარმომადგენელი თანაუგრძნობს ხოლმე, როდესაც ესეთი აქციები ტარდება. Ამას ხელისუფლება ხომ არ იყენებს თავის საარჩევნო პროპაგანდისთვის და ერთგვარად ხო არ ჭირდება, რომ ესე უფრო მეტად დაიძაბოს სიტუაცია და არა თუ კონსტრუქციულად პირდაპირ კანონი იქნეს მიღებული. Ან თუ კანონის მიღებაში ხელს შეუშლის მას დასავლეთის, ასე ვთქვათ, ის სტრუქტურები, რომლებიც მას აღუქვამენ მიწიერ სამოთხეს ევროკავშირს. Ხო, ეს საკრალიზებული თემა, საკრალურად მნიშვნელოვანი თემა იმისთვის, რომ დასავლეთმა თავის პარტნიორად ჩათვალოს ის ხელისუფლებები საქართველოში, რომლებსაც სწორედ ამ ნიშნის გამოხატულებით მიიჩნევს ერთგულად. ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების მიმართ ეს ნდობის ვოტუმი მინიმუმზე არის დასული. Da, am ati დღის წინ, როდესაც წლიური ანგარიში წარდგა საქართველოს პრემიერ-მინისტრი პარლამენტის წინაშე, იქ ხაზგასმული იყო ერთი ფაქტორი, რომ პრემიერი გამოხატავდა თავის პირად შეურიგებლობას იმასთან დაკავშირებით, რომ სკოლებში და საბავშვო ბაღებში LGBT-ს პროპაგანდის გამოხატულების ნებისმიერი პრეცედენტი არის მისთვის კატეგორიულად მიუღებელი და რომ დადგა დრო, როდესაც საკანონმდებლო დონეზე უნდა აღმოიფხვრას ეს ფაქტები. ესე იგი,
შეიძლება ვიღაცას იმ წამსვე გაუჩნდეს, ესე იგი შემხედრი კითხვა რო კი, მაგრამ რატომ მხოლოდ სკოლებში და ბაღებში, მაგრამ ამ შემთხვევაში პოლიტიკური რიტორიკა გაცილებით უფრო შორს დასანახი არის, ვიდრე შეიძლება ერთ შეხედვით წარმოვიდგინოთ. კი, სკოლები და ბაღები იქნა ხსენებული, მაგრამ იქვე ხსენებული იქნა პროპაგანდა. Ანუ პროპაგანდის დეფინიცია LGBT თემთან მიმართებით საერთოდ არ არსებობს ესეთი რამე საკანონმდებლო, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო სივრცეში სიტყვა პროპაგანდა და პროპაგანდა თუ შემოგვა, ესე იგი მთლიანად დგება ყირაზე მთელი ის ნარატივი, რასაც გლობალური დასავლეთი ჩვენთან საკანონმდებლო დონეზე ანვითარებდა და გაგასენებთ, რომ დაახლოებით 8 კანონში არის შეტანილი როგორც ანტიმადისკრიმინირებელი სექსუალური ორიენტაციის და გენდერული იდენტობის ნიშნით, იქ არის განათლების კანონი, ჯანდაცვის შესახებ კანონი და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი კანონში არის და მაშინ სწორედაც რომ ჩვენ და განვიხილოთ პრემიერის განცხადება არა როგორც მხოლოდ ბაღებსა და სკოლებში პროპაგანდის აღგზავნის პრეცედენტი და ასეთი შესაძლებლობა საკანონმდებლო დონეზე, არამედ გლობალურად შეტევა აი ამ ტრენდის წინააღმდეგ, რაშიც მხოლოდ ერთი ხელისუფლება ვერ მიიღებს მონაწილეობას. ეს უნდა იყოს საყოველთაო სახალხო გამოხატულება და მე ვფიქრობ, რომ აი დადგა დრო, პლებისციტი, დიახ, აი ეს მიდოდა მეთქვა. გონიერი ხელისუფლება ამ შემთხვევაში არ აიღებდა მხოლოდ საკუთარ თავზე აი ამ გადაწყვეტილების ისტორიულობას. კი, ისტორიული მნიშვნელობის მიმართ პასუხისგებლობის აღების საუკეთესო გამოხატულება იქნებოდა პირდაპირი დემოკრატიის გამოვლინების გზით თანაპასუხისგებლობის აღება მთელ ერთანერთად. აი როგორც ახლა შაბათს მაგალითად ხალხმა ამოხეთქა და აუვარდა ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით, ახლა არის ადვილი 6 კილომეტრი, ხო, უკაცრავად 8 კილომეტრი ვაჟებშაველას გამზირიდან გლისის ტბის ახალი იპოდრომის მიმართულებით იარო შეუსვენებლად. ახლა შეიძლება ახალგაზრდა ადამიანისთვის კიდე შესაძლებელია და იქაც ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, მაგრამ ხო, მაგრამ არ იყვნენ ახალგაზრდები, მე ასეც ვაკურდებოდი საკმაოდ ძველგაზრდები იყვნენ და შუახნის ასაკის ადამიანი და ეს რაზე მეტყველებს, იცით, რომ ადამიანებმა საკუთარ თავს აჯობეს, წარმოიდგინეთ, ხელში ამოუვიდა ხალხს რა ამდენი, აი მინი ბახტრიონი, აი შეიძლება ასე ითქვას, ეს იყო მინი ბახტრიონის გამოხატულება, ეს იყო პირობითი რეფლექსია, ეს იყო პოსტტრამული აღჭურვილობა გნებავთ, ან რაღაცა ისეთი გამომწვევი ფიზიოლოგიური აფექტისა, რომლის იქეთ ხელისუფლება ნამდვილად უნდა გაფრთხილდეს. იმიტომ ეს იყო ღმერთის წყალობით პრეცედენტი, როდესაც ყველა სიცოცხლის ჯანმრთელობა იქნა შენარჩუნებული და არავინ არ დაზიანებულა, ასე ვთქვათ, ფიზიკური ჯანმრთელობის ხელყოფის კუთხით, მაგრამ ესე ყოველთვის არ იქნება. ეს არის ბოლოს სიგნალი იმისა. პლასტებს ეხებიან ადამიანის, ასე ვთქვათ, სულიერ პლასტებს, რელიგიურ შეურაცხყოფას ახორციელებენ. ეს LGBT-ს პროპაგანდა ასევე რელიგიურ გზნობების შეურაცხყოფაზეც გადის, იმიტომ რომ ჩვენთვის მართლმადიდებლებისთვის ქალი და კაცი არსებობს და ჯვრისწერა არსებობს ეკლესიაში, ხო? ეს ხო ესია. როგორც ისევ ტრადიციული ღირებულებების ადამიანები. ახლა ზოგმა გამოაცხადა, რომ თითქოს ეს ხალხი ვიღაცის საჯდომს იცავს. არავის საჯდომს არავინ არ იცავს, ხო? მე ამაზეც მინდა, რომ ჩვენ განმარტებები გავაკეთოთ. ესე იგი, ბნელად და ასე ვთქვათ, გაუნათლებელ საზოგადოებად მოინათლა ის ხალხი, ვინც ასე ვთქვათ, დაიცვა ქართული ეროვნული ღირსება და ეროვნული ინტერესები სინამდვილეში. და რატომ ხდება ეს? რატომ უტრიალებენ ქოთანს მეორე ყურის პრინციპიდან რატო ატარებენ? ხო, ძალიან კარგი შეკითხვაა, გამომდინარე იქიდან, რომ მილიარდები იხარჯება, ხო, ამ 30 წლის განმავლობაში საქართველოსში ჯამში, რომ შევხედოთ იმისთვის, რომ მიმღებლობა და ემპათია მამათმავლობის ცხოვრების წესის მიმართ გააჩინონ და დააკანონონ როგორც ნორმა, და ამაზე გრანტები იხარჯება, მათ შორის ინსტიტუტებში, ესე იგი მგრძნობელობის ამაღლების კუთხით, აი პირდაპირი გრანტები არსებობს სოროსის ფონდიდან გამოყოფილი და არა მხოლოდ ამ ფონდიდან, ძალიან ბევრი სხვა ინსტიტუტები მუშაობენ. თავისუფლების ინსტიტუტის ერთ-ერთი ძირითადი დოქტრინალური მიმართულება იყო სწორედ მიმღებლობის უზრუნველყოფა მომავალ თაობებში, მაგრამ ჩვენში გენეტიკური კოდი ისეთი ძლიერია ქართველებში როგორც ჩანს, რომ ამ მიზნის მიღწევა ვერანაირი ფულადი სახსრებით თუ ტექნიკური მატერიალური საშუალებების გამოყენებით ვერ იქნა საქართველოსში მიღწეული 30 წლის განმავლობაში. მე ყოველგვარი ყალბით ამდაბლობის გარეშე გეტყვით ბატონო მალხას, რომ როდესაც პირველად აი პოლიტიკურ დონეზე ასეთი შეხება ჩვენ მქონდა 2009 წელს, როდესაც მე გახდით სახალხო დამცველობის კანდიდატი და მაშინ გააფთრებული წინააღმდეგობის, ასე ვთქვათ, ფონზე ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელსაც მე მიყენებდნენ საკითხთან და სხვა საკითხებს შორის, ეს იყო როგორ მოვახდენდი სექსუალური უნცირესობების უფლებების დაცვას და ასე ვთქვათ, რა ხედვა მქონდა ამასთან დაკავშირებით. რაზეც მე მქონდა ძალიან მკაცრი
Absolutat, ca să-ți colgar compromis moclebuli, șehedule barat, cum am dat, rom, me aset nominația, arbit snobdi, dar rom sexualuri, orientație, de genderul identoba, ce am tuis, rogurți, ai am cu ernis mocalac, istuis, politicos, istuis, sacartul, parlament, istuis, iro, categoriul, tau, șuebeli, da, miu, rebeli, romis, canhilul, iro, cu a nominație, pșoris, tana, bardoneze. Ești ratmon, mi mașina arma patriest, mașina mi parlament, ci gamus, la scund, am asta, dacă și rebit. Oriatas Hratzels, mașin, veraun, veri picrebda, rom sexualuri orientație, de genderul identoba, etnerske senta șoris, corți nebebi, de samukala cu partnerul urtiertobebi, gahtebu de ertertim tavariț, nehis, saput, mega sazuga doi. Ce rog să ce ocuveni, cahal comartuma de bluri mozrouba, pirueli, razet smividane, dar mai oiertske sieni corți nebebis. Ze preventivul i dart mebi. Drac argo apatie, zgahsov, schorat, mokoam, oela, caucasie, provocația. Da, se șemde, da, se șemde, cotliani, se tocmai, cihebi, deunebi, cihebi, da, se șemde. Anu, es, răsit, kvamin, da, amitiro. Cuen cartuleps, cuahasia teps, ertira gata. Tawidan la veragi, cuahalhma, es, cuela pe. Ho? Es, ara se rezolva, ce n-am bobdiorie, ta scratel, roca, ce n-am bobdiorie, ta scratel. Iți se trasme unul, da, halhi, cargi, ura, ketkua, ura, compromise, casul, ura, ketkua, ura, da, erci, ura, sahul, ura, am suelat, ura, ketkua, ura, da, uita, ura, maxo. Sarmu, gidge, mi-a timp, ura, aresmu, da, hals. Rezonanci, am timp. Si gulis tu izgaim care o tschoreba, ura, si gulis tu izgahti, ura, devnili, ura, patimari, ura, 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 Echla, hohedau, ise gaihuidza, ermaro, ormoci, ormozda, teta, sikaci, pehitru, kilometri gaiara. Da, tu esmi mar devnac, inspiri republico, sorti, ingrznobitrom, hohela, piri, vizganac, modio, da, cinam, da, goba, sastrapot, nu ceamo, ești urabina, sađaro, politiki, da, da, mahsos, slebi mi dio, da, tkveni devna, da, prokuratura, hohela, persageteb, da, mi suisrom, tkveni aras ruclovani, švili, da, čagruli, hohela, devni lobaši, kargat mahsos, se salgete mari, da, amaziše, bila, turkeci, prezidenti, Erdogan, mie salma, conservativul Zalevis acția Tbilisi, i se vrogot, cu la tradițiul compensii, spiruele piri, acția Tbilisi, ofițerul Hard da ucires, catolice, ma musulmane, ma iudavele, ma samagherut, sacartologi britanici, se licitam, teleric, euro, ca și ris liderebi, ahaș pota Tbilisi, ceașli, LGBT Pride. Rogor Picrop, Dimitri, am tenat Helișem și le procesa cei lui Ceaitorul se spacti, euro, ca și ris candidat, status, smehebis procesi, razat ratmonda și mde cu opoziția gamo, i heneps caragat. Ești răgată ძალიან კარგი რომ არ მოხდა ვიღაცის ასე ვთქვა ცემა, ვიღაცის დაზიანება, ან ვიღაცის ფიზიკური რაღაცა მძიმე დაზიანება და ასე შემდეგ. Ეს რა თქმა უნდა კარგია. Და ვადლობა ჩვენს პოლიციას, რომ ეს უზრუნველყო, რომ თორემ შემდეგ რა მოხდებოდა კაცმა არის. Საქმე ამაშია, რომ საზოგადოებრივი აღშფოთების ასეთ მასშტაბებს არავინ არ ელოდა. Და თუკი დასავლური დემოკრატია ეფუძნება საზოგადოებრივი აზრის ფორმაციას ზოგადად ამა თუ იმ საკითხის მიმართ, აი ეს გარემოება მართლა რომ იყოს დემოკრატიზმის ტრიუმფი დასავლეთში არა, უნდა იქნეს შეფასებული როგორც ის თავისებურება, რომლის გაუთვალისწინებლად საქართველოს რაიმე ტიპის კონგლომერატში მიღების საკითხი არ უნდა წყდებოდეს ცალსახად საქართველოს საწინააღმდეგო მოსაზრებებიდან გამომდინარე. Პირიქით, უნდა ამბობდნენ, რომ თუკი ევროკავშირი არის კულტურათა შორის დიალოგი და მართლა ასეთი რეკლამა უკეთდება, მას და ასეთი პრომო გააჩნია, მაშინ საქართველო როგორც ცივილიზაციათა გზაჯვარედინზე არსებული სახელმწიფო 2000 სლოვანი ქრისტიანული კულტურით, რომელშიც ეს კულტურა პრევალირებს ყველაფერზე ახალზე, რაც შეიძლება შემოგდებული იყოს სახელმწიფოში, იმ ასე ვთქვათ გარკვეული უფლებების უნიფიცირებისთვის, რითაც უნდა შემდგომში ხასიათდებოდეს ის კონგლომერატი, რომელშიც ამ შემთხვევაში მოიაზრება ევროკავშირი, საქართველოს შემთხვევაში ეს უნდა იყოს იგნორირებული და საქართველოს უფლება უნდა ეძლეოდეს გახდეს ასეთი ოჯახის ისეთი წევრი, რომელსაც ეს თავისებურად გააჩნია. Მაგრამ ეხა ეს ხო უტოპიაა, რასაც მე ვამბობ, არა? ეს უტოპიაა, აბსოლუტური. აქედან გამომდინარე, თუკი საქართველოს მიმართ, აი ამ ფაქტის გამოვლინების გამო იქნება ნათქვამი და მიხურული კარი ევროკავშირში წევრობის საკითხთან დაკავშირებით, ამ შემთხვევაში წევრობაც არაფერ შუაში არ არის, კანდიდატობაზეა საუბარი, რომელიც რამოდენიმე ათეული წელია არის თურქეთის რესპუბლიკა, რომელშიც ვერასოდეს ვერ ნახავთ თქვენ საჯარო გამოსვლებში და ოფიციალურ ვიზიტების დროს ევროკავშირის დროშას.
Da, mi-uchet imi zero. Candidati cu ei, am xalat turcetis roșia prealeps xomi. Tu gaga xenep, am asta n-a găsit. Uțeprugada uchiot. Temas. Rato Maris ac mi-uchebeli. Rusat cu ei xalat sacartolos roșia suit xapt xomi. Rogorț heraldicur simbolic. Azi tăt camuhatulubat sacartolos interesi sara. Acena gâm din are tu cars mi-gu xuraven. Ezi cneba sac Maris meti sapuzueli imisă. Rom. Arams tu saprotestu acția. Mz gavsat. Shvidir va martisă ședges. Aramet tzoredas rom nebismerim steluba. Rom ase tipis, მოქმედება გამოყენებული იქნას, საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის და რევოლუციური ხარიშხლის, როგორც თქვენ სწორად ბრძანეთ, ასე ვთქვათ, დატრიალება მოახდინონ ქვეყანაში, რომ ამას წინ აღუდგეს არა ხელისუფლება მხოლოდ ზოგადად, თავისი პოლიციური და ძალოვანი სტრუქტურებით, არამედ სწორედ ის ხალხი აყვანილი კუბში და კიდევ უფრო მაღალ ხარისხებში, ვინც ჩვენ ნახეთ ვაჟა-ფშაულას გამზირიდან 8 კილომეტრის მანძილზე აღმართ მოძრავი Im sacraluri, miznis, misahceva, trasac, mati mumovali taubebis, dacua kvia, modit, vida, pildu, kotiha, satanuri, zalebis, gana, da, imi domru, ik bafometis, kerpi, armatis, stavida, martali, gitra, megunaro, esi koragaca, bet fake meguna. Ho, fake meguna, da, și engom și roca, armočtarum, tel construcția, zeki, hoela, im rodenis, helonebis, clasic, izgamuk, enebis, gzit, armire, baigo, gagete, bude, zemodan, dashmuli, o tabaširi, da, es bafometis, mhecia, Că tia romlis mimart, mscuerpcețirva, ganihileboda, teologis, mihedvituim želev, corect, bavșu e bis mscuerpcețirvit, da. Bavșta mscuerpcețirva, i-com tavari gamuhatule, bamisa, i am egrețo de boli praidisa, sadat corect, bavșu e bim na moe guanat. Da, sadat corect, rac adrega, ketes, kacilebit magal, mașta bebșunde, gane horcele binatara. Magram, nu, ai, kidert halbime ore, rasuna gaiertia nebina, sazugadeba ise. Taoba tașori solidarobis gamuhatulobis gzit, machoris da. Qvela taobis adamiani vihilet, rom 8 kilometri aghmart-aghmart evlot da sheusveneblat misuliqnen da tavisi sheurigebeli ierishi mietanat esegi aiga. Maxsendeba ert-erti didi gvirabis gaxsna. Me arut shen gaxsos tu ara es kadrebi. Sadat zustad Baphomet Baphometis skulptura iqo Shveitsariashi qvela zeli 17 kilometriani. Rahteba, შეიძლება ჩვენ სტელემახურულებს განვითარებთ, რომ რატომ ბაფომეტი და არა დაუშვოთ ბალის კერპი ან სხვა კერპები რატომ არ ხდება, ან ბაფომეტის პოპულარიზაცია რატომ დაიწყო თანამედროვე ახალ სამყაროში. Diah es guirabi, tu ești orat gaihsenet, tu arți te biari, orat este samet, zels gasneli, șveicariași, Gotthardis, guirabi, sahalc odebi, tari, cnobili, da, ne bismi da interesabil pir, ce uzlia, rom, YouTube is kselši, chaceros, Gotthardis guirabi, Gotthardi, an șveicaris guirabi, da, teli, es rituali, romelic, mis gasnastan, tak apširebiti, cum ismul, da, romelic, euro kapširis, sahalci poebis, hvela lideri, ușualot, მონაწილე, ყველა ლიდერი და პერფორმანსი აჭარბებდა ნებისმიერ ასე ვთქვათ შეხედულებას და მოლოდინს იმასთან დაკავშირებით თუ რა არის მართლაც რას ნიშნავს მართლაც ესე იგი საკრალიზება რაღაცა ქმედებებისა და იდეოლოგიის გამოხატულება აი ამ პერფორმანსში რა როდესაც ჩვენ ნახეთ ეშმაკის კულტის მიმართ აყვანისცემის მთელი ესე იგი 2 საათიანი რიტუალი თან არ დაგავიწყდეთ რომ ამ რიტუალის მსვლელობის პროცესში თითოეული სცენა და სცენებად არის იქ დაყოფილი ესე და უამრავი მსახიობი იღებს მონაწილეობას და თეატრალური დასის წარმომადგენლები როგორც ჩანს თუ რას გამოხატავს და რას ნიშნავს და ეს ყველაფერი მთავრდება ტოტალური მონობის გამომხატველი სცენით, რომელიც, ესე იგი, ბაფომეტის ჰოლოგრამის დაახლოებით, ესე იგი, 30 მეტრიანი ჰოლოგრამის ფონზე მიმდინარეობს და აქ ყველაფერი ნათელი, არ ვიცი, ამაზე ნათლად როგორ უნდა წარმოასახო საბოლოო მიზნები იმ ერთპოლარული მართველობისა და მსოფლიო მართველობის ჰეგემონიის თავში მდგომი პოლიტიკური ძალების მხრიდან, რომლებიც ამას აღარც კი მალავენ საერთოდ. Და რატო გოთხარდის გვირაბთან ეს ჩემთვის გამოცანად რჩება, თუმცა გოთხარდი არის მსოფლიოში ყველაზე გრძელი გვირაბი, რომელიც კაცობრიობამ შეძლო რომ დაეპროექტებინა და განეხორციელებინა. Არის ღმერთის სახელი და ჰარდ არის მძიმე.
Anu mzime ghmerti, ese gamodis. Bo, nu paktia ro, ese iqo satanis kultis mimart taqvanisemis rituali, romelis politikur miznebs gamokhatavda da. Da, igive, igive chanartsxedavt chven lisis tbaze. Igive chanartsxedavt lisis tbaze da aramkholot lisis tbaze zalyan bevri dakhuruli klubi arsebobs, iseti matchoris rogorits aris. Teodosi Chernigovelis sakhelobis khutgumbatiani tazris, tvkat ყოფილი ტაძრის შენობაში განთავსებული ის კლუბი გალერი, გაგახსენებთ, მამათ მავლების კლუბი გალერი და რატომ აირჩიეს მათ ეს შეგნებულად, იმიტომ რომ სატანური აქტი და სატანიზმის არსი ზოგადად მდგომარეობს იმაში, რომ ჭეშმარიტებას დაუპირისპირდნენ. ჭეშმარიტების გამომხატველი კი ამ ქვეყანაზე არის ქრისტეს ეკლესია და ქრისტეს ეკლესიის წინააღმდეგ მათ მიერ გამოხატული ესეთი პერფორმანსები, რა თქმა უნდა, პოლიტიკური დატვირთვისა და შინაარსის არის. ისინი ძალიან უხვად ფინანსდებიან, ძალიან უხვად. Და საჭიროა სწორედ რუსულ კანონად რომ მონათლეს ეს და ნებისმიერ შემთხვევაში ხა ჩვენ რასაც ვთქვათ ლისისტვასთან დაკავშირებით გამოხატოთ, ესეც რუსეთუმეობის გამოხატულება ხდებით მათი მხრიდან, იმიტომ რომ მაგას პირდაპირ ამბობენ. სიბნელის, სიბნელის. ამიტომ სიბინძურის და რატომ მახას? ამიტომ აი სამ კანონთან გამოქვეყნებულში გვაბრუნებენ. რომელთაც თქვენ დაიწყეთ ხო ამ გადაცემის თავში საუბარი, მე დავამატებდი მეოთხე კანონს, დიახ. ის კანონი, რომლის გამოც აი ეს შეცდომა შეყვანა მოხდა მასების, ახალგაზრდების და ისეთი გამოხატულება თითქოს. ხო, ეს კანონიც გეთანხმები. დიახ, ეს ფარას შესაძლებელი კანონი საჯარო რეესტრში რომ შეიქმნას არასამთავრობო ორგანიზაციების. Deci, საჯარო შეიქმნას online შესაძლებლობა კონტროლის თუ ვინ რითი ფინანსდება, რა მიზნებით ფინანსდება და რა ანგარიშები ბარდება შემდგომში დონორებს ასეთი დაფინანსების შედეგად მიღებული აქტივობებისა. Ამიტომ ჩვენ აღარ უნდა მოგვერიდოს, ხელის არ უნდა აუკანკალდეს ხელისუფლებას, აი როგორც ეს 8 კილომეტრიანი ჯაჭვი გამოვიდა თავისი მომავლის დასაცავად და ინტერესების დასაცავად საზოგადოებისა, აი ესე უნდა გამოვიდეთ და აი ამ გამოხატ ტულების ფონზე ეს კანონი უნდა მივიღოთ. დიმიტრი, ერთი მინუსი აქვს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ამ დაპირისპირებას რო ხედავენ ის ძალები, ვინც ამ ყველაფერს უკან დგას, გაცილებით მეტ თანხებს გამოუყოფენ ამ LGBTQ საზოგადოებას. გამორიცხავ მას. Რა თქმა უნდა, წინააღმდეგობრიობა ამათვის დამატებითი წყაროს შესაძლებლობაა, რომ იჩივლონ და დაიჩივლონ თავენ დონორების წინაშე, რომ ხო ხედავ რა დღეში გვაგდებენ და ალბათ თანხები მოგვეცით და გაგვივიდა. მაგრამ ანუ ფაქტიურად ეს არის საუკეთესო ბიზნესი, ხო? ანუ ადამიანები არაფერს არ აკეთებენ და მილიარდებს იღებენ იმაში, რომ უბრალოდ რაღაცა კერპი აღმართეს, რაღაცა ის გააკეთეს. სუბცუბტა მეორე, აი პრაგმატული თვალსაზრისით რო შევხედოთ. ისევ ამ საკითხს რომ დაუკავშიროთ, გაგახსენებთ 2021 წლის 4 მაისი. და მე ნათქვამი მაქვს ჩემი საზოგადოების წინაშე, რომ ნებისმიერ ეთერში, სადაც არ უნდა ვიყო, კონტექსტუალურად ყოველთვის დავაკავშირებ ამ თარიღს, აი ამ იმდინარე პოლიტიკურ პროცესებს. და მართლა სულ ყოველთვის თანხვედრაშია. რუსეთის პარტიამა ხელი მოაწერა. 15-მა პოლიტიკურმა პარტიამ ხელი მოაწერა გეი მემორანდუმს, რომლითაც პასუხისგებლობა აიღო მომავალ საკანონმდებლო ორგანოში ამ თქვათ მიმართულების საკანონმდებლო მხარდაჭერასთან დაკავშირებით, ანუ LGBTQ ეგრეთ წოდებული თემების, მათ უკან არსებული გამოწვევების მხარდაჭერა კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივებით. ეს არის მხარდაჭერილი მემორანდუმი, რომელიც შედგა 2021 წლის 4 მაისს, რომელსაც ხელი მოაწერა ნაციონალური მოძრაობიდან დაწყებული და მასთან ერთად დაკავშირებულმა კიდევ 14-მა პოლიტიკურმა ძალამ, ოპოზიციამ, ასე თქვით, ეგრეთ წოდებულმა ოპოზიციამ კი, რომლებმაც მიიღეს მწვანე შუქი, მოიპოვეს აქედან გამომდინარე უფლება იმ ბაფომეტის წინაშე, მოდით ესე ვთქვათ, იმიტომ რომ სწორედ ბაფომეტი არის მათი მფარველი და მათი მამოძრავებელი ძალა, რომ მომავალ საპარლამენტო არჩევნებში სწორედ ეს ძალები მიიღებდნენ განსაკუთრებულ უფლებებს. ეს არის დაფინანსება, ეს არის პოლიტიკური მხარდაჭერა, მათ შორის ცენტრალური საარჩევნო კომისიის კონტროლის დონეზეც, რასაც ყოველთვის ახორციელებდა ამ შეთანხმებში. რატო მედიას არა აქვს ამაზე ხელი მოწერილი? მედია, მედია ხომ გითხარით, რომ საბრძოლო აი კალესნიცაში, ანუ მერკავაში, ასე თქვა, აი საბრძოლო ეტლში ერთ-ერთი მთავარი ცხენია, ოთხი ცხენი ყავთ ჩებმული.
ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციები, კოლექტიური ეკაკი გაურები, ეს არის მედია, კოლექტიური გვარამიები და კოლექტიური მელაძეები, ეს არის პოლიტიკური ძალები, 15 პოლიტიკური გეი პოლიტიკური ძალა, რომელმაც ხელი მოაწერა მემორანდუმს და მეხუთე, მეოთხე ცხენი, ეს როგორც მოგახსენეთ, არის საქართველოს ეკლესიაში ჩანერგილი ისეთი, ასე ვთქვათ, ძალები, რომლებიც ნებისმიერ დროს მზად არიან შეურაცხყოფელი წილისწამება გამოიყენონ როგორც ბრძოლის ინსტრუმენტი და დაკნინება იმ ინსტიტუციური მდგრადობისა, რასაც ნებისმიერ სოციოლოგიურ კვლევაში გამოხატული რიცხვებით და ციფრებით თუ მიმსჯელებთ, ყოველთვის იკავებს და იკავებს და მომავალშიც დაიკავებს საპატიო პირველ ადგილს. Da, პრეზიდენტი. Ну, ახლა პრეზიდენტი. პრეზიდენტმა აღშფოთება გამოხატა. ერთადერთი ჩემილია გითხრათ კვაყოფილებით, რომ ეს ის შემთხვევაა, როდესაც შეგვიძლია თამამად თქვათ, რომ პრეზიდენტის მიმართ განხორციელებული რეფორმა საკონსტიტუციო დონეზე, როდესაც პრეზიდენტი აღარ იყო ერთ პიროვნული ლიდერი, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ პროცესში, არამედ მხოლოდ ნეიტრალური არბიტრი, მხოლოდ დადებითი, ასე ვთქვათ, გამოსავალი პოვადია, პრეზიდენტი დღეს სამწუხაროდ არ არის ჩვენი უფლებების დაცვის, კონსტიტუციური უფლებების დაცვის გარანტი, ის არის მხარე, რომელიც სამწუხაროდ ბაფომეტის, ასე ვთქვათ, გვერდით ყოფნას ირჩევს. მადლობა, დიმიტრი, ძალიან საინტერესო გადაცემა იყო, დარწმუნებული ვარ, ჩვენ ტელემაყურებლები და რადიო მსმენელები ძალიან აქტიურად გამოხატავენ საკუთარ აზრებს, რა თქმა უნდა, შეურაცხყოფის გარეშე. იმ შემთხვევაში თუ იქნება შეურაცხყოფელი ზიტყვები, ავტომატურად დაიბლოკებით და აღარ გეკნებათ სტომა ჩვენთან. მე კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, რომ დაუყოვნებლივ კანონებია მისაღები, 4 კანონი, როგორც თქვით, ეს არის რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა და სიწმინდეების შეურაცხყოფა, ეს არის LGBTQ-ს პროპაგანდის მიმართ აკრძალვა საზოგადოების თავშეყრის ადგილებში, საინფორმაციო საშუალებებში, სკოლებში, ბაღებში და ასე შემდეგ, ეს არის წილისწამების კანონი და ეს არის ასევე საჯარო რეესტრში უნდა მოხდეს ონლაინ დარეგისტრება ყველა იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რაც საზოგადოება იყოს საქმის კურსში, ვინ საიდან ფინანსდება და როგორ. ეს არის დაუყოვნებლივ და ამაზე ჩემი აზრით უპრიანი იქნება ამ კონსერვატიულმა ძალებმა მოახდინონ პლებისციტის ორგანიზება და ეს ხალხი, ეს 40,000 ადამიანი, 50,000 ადამიანი და გაცილებით მეტი, რომელმაც ვერ შეძლო და იცით ისეთი პერიოდია, რომ ზოგი დასვენებლად არის წასული და ზოგი უცხოეთშია წასული და გაცილებით მეტი შეიძლება დაყოფილიყო ამის უკან ერთ სამი კაცი მაინც უნდა ვიანგარიშოთ, სადღაცა 150,000-იანი კაცი თავისუფლად შეძლებს რომ პლებისციტისთვის ხელმოწერების ორგანიზება გააკეთოს. ეს ჩემი აზრით უფრო ეფექტური იქნება და უფრო სწრაფად მიგვაღწევინებს იმ შედეგს, რათა ეს კანონი იქნეს მიღებული, ანუ უნდა მოხდეს ხელისუფლებაზე ზეწოლა ამ თვალსაზრისით, რათა ხელისუფლებასაც შეეძლოს რომ თავისუფლად იმოქმედოს. მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან იყავით, დიდი მადლობა ჩვენ ოძირფასდელებმა ყოველდღიურ რადიო სამსახურებმა, მოულოდნელად შეხვედრამდე გემშვიდობებით, მადლობა. მოვლენების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები, რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა, მალხას გულაშვილთან ერთად.